Edi kasu ichet. Ez miwida ra, motme, daba eti ra, shkreda. Aga sheba ke khoda danit gabo ekida, ro. Dana yak met, vale samu. Айдес, аптебалзе да айчинен да тхебал. Экспертмас класма дацена ара бато но тхебал. Си мушаос. Оди. Амоди яка. Оди чемта. Ай шенстис. Абада ту прати полу. Алка шахи на ре. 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 Александр, где ты варишь? Шекзлет, аму худи. Саба. Саба. Саба? Аму и она тут дыба. Саба, чего бы ты еще шел? Абсолютно ყველა ფერს იწერს უხო. Რა თქმა უნდა, ყველა ფერი ის. ქეთევან ზარცულიანი. აქ ცხოვრობ. აქ ცხოვრობ მეხუთე წელიწადია უკვე. Თქვენი პრობლემა რა არის? ჩვენი პრობლემა პირველ რიგში ის არის, რომ ამ დასახლებაში ვცხოვრობთ უკვე მეხუთე წელიწადია და თავიდან რომ მომედი, ნუ ძალიან გამიგვიდა, რომ წყალი არ არის საერთოდ და 40 ლიტრა ლარნახევარიღებს. Ну, ადრე უფრო იაფიღდა, ლარიღდა, ეხლა ლარნახევარიღებს. უწყლობა ფინანსურად ეხა ცოტათი ჩვენ არ გვიჭირს, იმიტომ რომ მე ვმუშაობ და აი ამ ხრივ, მაგრამ აქედან სასიალო ჩემი სამსახური ძალიან ძნელია. Метроში მუშაობ, მეტროს თანამშრომელი ვარ. ჩვენ ძირითადი პრობლემა ის არის, რომ 25 ივნის ამ წელს ჩემი მეუღლე დაიჭირეს, ან ჩვენ არც ვიცოდით, რომ დაიჭირეს, პირდაპირ უთხრეს, რომ თქვენთან საქმე გვაქვს, ჩასვეს მანქანაში და წაიყვანეს, აი იმ ქუჩიდან, აი იქით ქუჩიდან. Да, თვითონ ამბობენ, რომ ამ ქუჩაზე აიყვანეს. ეზოსთან მე იმას ვქენი რა ქვია თავიდან ვერ ყვები ეს ხატონად რაც მოსაყოლი იმიტომ რომ ნერვიულობ ეს ხა როგორ მოხდა ირაკლი ნუ
წლების განმავლობაში ეროვნულ განმათავისუფლებელ მოძრაობაში სულ ყოველთვის იყო. აფხაზეთის სამაჩაბლოს ომის ვეტერანია. Да, полонаира, да, тукираме ареулоба, да, тукираме исети хтебода, ყოველთვის თუ სადმე უსამართლობა იყო, ყოველთვის იქ იყო, სადაც უსამართლობა ხდებოდა. Да, აქედან გამომდინარე, ამ ახლა ამ მოვლენებშიც, სექტემბრის მოვლენებშიც მონაწილეობდა და იქ იყო, ну, საკანშიდაც იყო. ეს ახლა არ ვიცი, იცოდნენ თუ არა თვითონ იმ პოლიციელებმა, ვინც აიყვანეს, მაგრამ როგორც აღმოჩნდა, მერე იცოდნენ. იმიტომ რომ კაბინეტში მიყვანისას უთხრეს მას, რომ ახლა თუ შენო იქ კლეტკებიან საკანში ეჯექიო, ახლა ევრორემონტიან საკანში ჩაქსავთო. ანუ ციხეს გულისხმობდნენ. როდესაც ირაკლი აიყვანეს, ჩვენ მის გვერდზე არ ვიყავით, მაგრამ ბავშვები ყავდა ტბაზე წაყვანილი და იქიდან მოდიოდა ტბა, აქედან თქვენს ხედავთ ახლოს არის. ანუ ბავშვები აბანავა და იქიდან ამოდიოდა. ამ დროს გაჩერდა პოლიციელების მანქანა, ჩვენ კი ვიცით, რომ ეს პოლიციელები იყვნენ, მაგრამ ანუ ხა მეზობლებმა ყველა მარიცო და უთხრეს, რომ თქვენთან საქმე გვაქვს. ჩასეს მანქანაში და წაიყვანეს. მე აქ ვინც იცოდა ამ პოლიციელების ნომრები, იმათთან მივედი და ვთხოვე, რომ ასე მოხდა მეთქი და წაიყვანეს მეთქი და იქნება მომცეთ ნომერი, რომ გავიგო რაშია საქმე, რისთვის წაიყვანეს ხო და რომ დავრეკე, ჯერ ერთმანეთში თათფირობდნენ ალბათ რა და ვერ გამცეს ნორმალურად პასუხი, რისთვის ყავდა დაყვანილი. ცოტა ხანში გადმორეკო, ასე მითხრეს. მე რომ გადავრეკე, ასე მითხრეს, რომ თქვენი ქმა ესაო, რა ქვია, მეუღლეო, ნარკოტიკების გონისთვის არისო აყვანილი. რა ნარკოტიკი მეთქი, რას ლაპარაკობთ? ეგ მეთქი ნევსის დანახვისის ეშინია, მე მეგონა რომ ნუ ნარკოტიკი, ახლა ნარკოტიკი ვერ ვიგულისხმე, რომ იქ იყო მარიხუანა პლანზე ლაპარაკი და რას ლაპარაკობდნენ ვერ მივხვდი. შემდეგ ყველანი მე დავრეკე ახლობლები, ხა აქ ყველას ყავს ვიღაცა ნათესავი, ისე ხო არ ვართ არა, გადავრეკე და იმავე საღამოს ჩავედით თბილისში, სადაც სადაც ეს იყო ირაკლი, წესით უნდა გადაეყვანათ, მაგრამ აღმოჩნდა, რომ ირაკლი გადაიყვანეს თელეთის იმაში პოლიციაში, ჯერ განყოფილებაში, სადაც გაუძიებელმა ნინო მაისურაძემ, როგორც ვიცი, ასეთი ლაპარაკი იყო იქ, რომ ეს ირაკლის ჯიბეში ეგ არაფერი არ ქონია, რაზეც იყო მანდ ლაპარაკი. ანუ 23 გრამი მარიხუანის სავსე ჯიბეებით ირაკლი ტბაზე ბავშვებთან ერთად არაფრით არ წავიდოდა. ეს გამორიცხულია. თან ირაკლის ტანზე ეცვა სველი შარვანი და ზემოთ არც ეცვა ტანსაცმელი. ისე აი ხა ტბაზე ყავდა ბავშვები წაყვანილი და რო ამოვიდა, ესეთი რაღაცა ამბავი დაახვედრეს, ну, გაუმზადეს, ასე ვთქვათ. მანამდე ამას წინ უსწრებდა ის, რომ ჩვენი მეზობელი იქით ცხოვრობდა, მოხუცებული კაცი იყო, ჟორა ამბარცუმიანი იყო, თუ ამბარცუმი გვარი ზუსტად არ ვიცი. მაგრამ ამ კაცმა, ესე იგი, საერთოდ დალევა უყვარდა ამ კაცს და გამორიცხული რაღაცაა, რომ იმასაც მარიხუანა პლანი და ლიმონკები ქონოდა იმაში, რა ქვია, თავის საცხოვრებელ ბინაში, იმიტომ რომ ამ კაცს დასალევის გარდა სხვა ინტერესი ნამდვილად არ ქონია. ჩვენ როგორც მეზობლები ხედავდით და ვიცით, მაგი არანაირ არაფერში არ იყო გარეული. რომ მივიდნენ მაგასთან და ეს აღმოუჩინეს, ყველანი გაკვირვებულები დავჩით. ანუ რაღაც მეხის გავარდნა იყო, რომ ჟორას ახლა როგორ შეიძლებოდა ეგეთი რაღაცა ქონოდა. მერე მეორე ფაქტი ასეთი იყო, რომ დილას, როცა მე სახლში ვიყავი, საერთოდ ძალიან იშვიათად არა, მაგრამ
მესმენიანი სამსახური მაქვს და რომ მივდივარ ორი დღე მივდივარ და ორი დღის მერე უბრუნდები სახში და ყოველთვის როცა კი ვინმე სადმე აყავდათ ყოველთვის მე ვიყავი რატომღაც სახში და მე მიძახოდნენ მოწმედ. Პირველად დამიძახეს მოწმედ, ესე იგი უпростоრა თვითონ მოყვა ეს ვინც შემდეგ დააპატიმრეს რომ უნდა და მოწმე. მაგრამ მან თვითონ სწხოვა რომ მე თვითონ მოვიყვან მოწმებს, იმიტომ რომ ყველგან სადაც ვინმე დააპატიმრეს თვითონ არიან დამპატიმრებლებიც და ესეც რა ქვია ემების ჩამოწმელებიც და ასე ვთქვათ მოწმეებიც თვითონ არიან. მაგრამ ამ შემთხვევაში ამ კაცმა სწხოვა რომ ქონდა რომ იმედი რომ ვიღაცა რაღაცას თუ დაინახავდა არ დამალავდა და იტყოდა. დამიძახეს მივედი და რატომღაც იმ სახში მოხდა აყვანა, სადაც ეს კაცი სულ არ ცხოვრობდა. ადრე იყო ეგ მაგათი ბინა, მაგრამ შემდეგ ეგენ მის მოპირდაპირე ბინაში გადავიდნენ, იმიტომ რომ ის ბინა იყიდეს და იქ ცხოვრობდნენ. მაგრამ ეს პოლიციელები რატომღაც მიადგნენ ამ სახლს და ამ სახლის ხვენზე ნახეს, ვითომ ნახეს, იმიტომ რომ ნამდვილად ხა იქ არ ცხოვრობდნენ ეგენი და დარწმუნებული ვარ, რომ იქ არაფერი ეგეთი არ უნდა ყოფილიყო. და თვითონ თქოს რომ ეს ამონალის ბოთლიაო ჩამოიღეს ხვენიდან ეს ბოთლი და ვითომ ამ ბოთში ასაფეთქებელი ნივთიერება ამონალი იყო. სინამდვილე დადაბლაც რაღაცა დეტონატორის მსგავსი რაღაცა მართულებზე გადაბმული რაღაცა ასაფეთქებელი მოწყობილობა ვითომ ნახეს. მაგრამ ეს მეორე საკითხია, იმიტომ რომ დაბლა სადაც ესე იგი ეს ვითომ მოწყობილობა აღმოაჩინეს ისეთი იმით ახთოვანები აი ვიპოვნეთო და რა იპოვნეს ახლა დაბლა ნახეს სულტად გეტყვით 9 ლიტრიანი არყის ბოთლი და მოხარშული კარტოფილი და სალა რომელიც კარტოფილი ეტყობოდა რომ ახლად მოხარშული იყო და არანაირად არ იყო ის დაუშვად ახალი ჩადებული და ახალ ფაქტზე ესე იგი ამ ხალხს ეძინა დააღვიძეს და გამოიყვანეს და ახალ თვითონ რა ჩადეს იმაზე უთხრეს რომ ეს აქ იყო რა. გაგვიკვირდა ყველას, მაგრამ მაინც ახლა რაც ნახეთო თქვენ იმაზე უნდა მოაწეროთ ხელიო და რაც იქაც ეწერა ის რომ აი ნახეთ ბოთლი ესე ყველაფერი ის რაც დავინახეთ ის ეწერა, მაგრამ იქ ერთ-ერთი მთავარი შეცდომა იყო ის რომ ამონანით სავსე ბოთლის მაგერად წემლის საწებელი იყო, რომელსაც ის ჩემი მეზობელი ყოველ წელს აკეთებდა და ზუსტად გვიკვირდა კიდევაც, რომ ზუსტად ყოველთვის იმნაირ წემალს როგორ ყიდულობდა, რომ ერთნაირი ფერის ის იყო ხოლმე. და ეს მეთქი ვუმტკიცებდი, რომ წემლის ბოთლია მეთქი, ასეთ ბოთლებში ასხავს ეს კან წემალს მეთქი და ისინი მაინდამაინც ამტკიცებდნენ, რომ ეს არის ამონალით სავსე ბოთლიო. და ის შეიძლება ამონალი დაშიროებოდა მას. დაუშვა. მას ახლა არ არის გამორიცხული რომ ეს დაჭიროებოდა, მაგრამ აქ ხო ტბა არის. თევზის დაჭერისთვის უბრალოდ, თორემ სხვა რაღაცისთვის ნამდვილად არ დაჭირდებოდა. არტურა ტერორისტი ნამდვილად არისო, ახლა ჩემი მეზობელია და კარგად ვიცნობდა, ეს ურთიერთობაც ჰქონდა და ნამდვილად არ არის ასეთი. ერთადერთი რაც მეზობლებს შეიძლება მის მიმართ პრეტენზია ქონდეს, რომ დალევა უყარს, ხო მეტი არაფერი. და ოჯახს იმითი არჩენდა ეს არტურა, რომ აი თევს იჭერდა, ეხა ჭამდნენ, ეხა ეს ჩვენ აბორიგენი მოსახლეობა ვართ აქ და უფლება გვაქვს, მე მგონი რომ ჩვენს გარშემო ტბაში დაიჭიროს ადამიანმა თევზი და მიირთვას. ამაზე მე მგონი არავინ არაფერი არ უნდა უთხრას. მეორე კიდევ იქ სვალკა არის და იქ ნაგავსაყრელი იყო ადრე და იქ თუ ვინმე რამეს ისეც დააგდებდა ალბათ ეს მართული იყო რაღაცა ამებს აგროვებდა და აბარებდა და ამით ხო ამით იყვნენ დაკავებულები. ხა ნამდვილად არტურა ტერორისტი არ ყოფილა და არც იმას ვერ დავიჯერებ რომ
ეს მეორე ის არის კიდევ სხვა ფაქტია. სანამ ამაზე გადავალ, მანამდე მინდა ეს ფაქტი დავამთავრო, რომ იმავე საღამოს ზარტურა გამოუშვეს სახლში და ესე იგი ექსპერტიზის სასახელოდ უნდა ითქვას, რომ ნამდვილად ჩაწერა იმ ადამიანმა იმ იმაში ექსპერტიზაში, რომ ეს იყო ტყემლის საწებელი და არა ამონალი. ეს, ну, აი, ნამდვილად გამიხარდა, რომ აღიარეს თვითონ, რომ ეს ტყევლის ბოთლი იყო. შემდეგ უკვე გავიდა პერიოდი და, ну, რამდენი გავიდა ზუსტად მე არ მახსოვს, მაგრამ ისევ სახში ვიყავი და ისევ დამდგა ეს არტურა დილადრიან თავზე, ანუ ეს დილადრიან გაღვიძება ამ პოლიციელებს ჩოვადა აქვთ უკვე პირდაპირ აიმიდან, რა ქვია, საწონიდან აყრიან ადამიანს და ეს ძილნარევი ის უკვე კარგად ვერ დაინახავს, როგორ ჩაუდეს და როგორ გააუბედურეს იმის ოჯახი, ალბათ. ალბათ მაგისი იმედი აქვთ, მაგრამ მე რომ დამიძახეს, უკვე მე როგორც მოწმე არ გამოვადგებოდი იმათ, იმიტომ რომ მე გავიძახოდი ეს ტყემლის ბოთლი ამეთქი და ნამდვილად აღმოჩნდა, რომ ტყემლის ბოთლი იყო. მაგრამ რატომ დამიძახეს უკვე? ეს მეორე არის ამ ოჯახს, ესე იგი ჩემი ქმარი და ჩვენ მივაჩნდით, რომ სამართლიანობისთვის ну არაფერზე არ დაიხებდა უკან და იტყოდა თუ რამეს ისე დაინახავდა, რომ ეს ასე არ არის და ასე, ну დაანახოვდა თვითონ, შეიძლება გაუნათლებლობით, იგივე და დალევით, იგივე იმით შეიძლება ვერ დაინახოს ადამიანმა, რომ რაღაცა ჩაუდეს, ხო? დამიცახეს მე და მივედი. მივედი და რატომღაც ესე იგი მოწმედ, როგორც ასეთი მოიწვიეს თავისივე დედმამა. ძალიან გამიკვირდა, იმიტომ რომ როგორ შეიძლება, რომ დედმამას უთხრა, რომ მოწმეიყავი ამ ასეთ შვილის ამბავში, ხო? გამიკვირდა ეს ამბავი. ნუ რა ხან მე მეთქი, აღარაფერში არ გჭირდები და მოწმედ არ გინდივათ მეთქი. მოდი მე წავალ მეთქი მაშინ სახში და არაო, არაო, არ წახვიდეო, შენო თარჯიმანი იქნებიო. ანუ ქართულად რასაც ილაპარაკებენ ესენი, უნდა მეთარგმნა ამათვის რუსულად, ესენი რასაც რუსულად იტყოდნენ, ამათვის უნდა მეთარგმნა ქართულად. ეს მოვალეობა დამეკისრა. ნუ შევასრულე ეს, მაგრამ რომ შევიდნენ ოთახში და დაიწყეს უკვე ჩხრეკვა, ჯერ შკაფის თავზე აძვნენ, ну, витом რაღაცას ეძებდნენ, მაგრამ ამ დროს ახლა მე ფსიქოლოგიური მაქვს დამთავრებული და როდის რასაკეთებს ადამიანი, იმას ნამდვილად ხვდები, რომ არაფერს ის ადამიანი იქ არ ეძებდა. უბრალოდ იმის მიზნით, რომ დაენახვებინა, რომ რაღაცას ეძებდა, ადგა და ну, იჩხრიკებოდა რა ვიღაცის ნივთებში. არც ამის იურიდიული საფუძველი ქონდა, არც ჩხრეკის ორდერი ქონდა, არაფერი არ ქონდა. უბრალოდ მოვიტეთ და თქვა, რომ თქვენზე ის არისო შემოსულიო, განცხადებაო, რომ თქვენ ვითომც და ესნა კონდეთო პლანიო მარიხუანა ოჯახშიო და ეძებდნენ ამას, მაგრამ თვითონ ამ პროცესში რასაც აკეთებდნენ, ძებნის არაფერი არ იყო. შემდეგ ეს ქალბატონი ნინო მაისურაძე გამოვიდა ამ ოთახიდან, სადაც იქეკებოდა და მეორე შემოსასვლელ ოთახში უკვე დაყრილ, ну, აქ როგორი რაღაცა, იცით, გასარეცხი ტანსაცმელი ეს არ არის, რა ქვია, არავის არ უკურს, იმიტომ რომ ტალახია და ამ ტანსაცმელს ახლა სანამ წვიმა არ მოვა, ყველა ვერ რეცხავს. დაყრილ ამ ტალახიან ტანსაცმელში დაუწყო ძებნა რაღაცას, მაგრამ ამავე დროს დავინახე, როგორ ამოიღო სახელოდან გრძელსახელოიანი კურტკა ეცვა თავისი პოლიციელის, ამ სახელოდან ამოიღო ეს ნარკოტიკი და ანუ მე თავიდან არც ვიცოდი, რომ ეს ნარკოტიკი შეიძლება და როგორ გამოიყურებოდა. სამი სიგარეტი, იმისი, რა ქვია, ასანთის კოლოფი იყო და ამ ასანთის კოლოფში ახლა რას მოიფიქრებდი მე, რომ რაღაცა შეიძლებოდა რომ ყოფილიყო. გამოაძვრინა ეს აი ამ სახელოდან. ანუ მე იქვიდექი ამას რომ აკეთებდა და დავინახე.
მაგრამ შეეწინააღმდეგებით ახლა პოლიციელზე მე რა უფლება მქონდა რომ შეეწინააღმდეგებოდი, მაგრამ მის ძმას, მის ოჯახის წევრებს ვუთხარი რომ მოწმეთ მეთქი გამოყვებით, რომ ეს ამან გააკეთა მეთქი და ჩადო მეთქი. მე გავიდნენ კუხნის იმაში და იქაც ახლა ეს შნური რაღაცა გადაერთებული აი ასაფეთქებელ რაღაცაზე, ვითომ ისიც იქ ნახა, მაგრამ ის ნამდვილად იქიდო, იმიტომ რომ ექნებოდა ახლა ეგ მაგას, იმიტომ რომ სათევზაო პერიოდი იყო. ეს ექნებოდა, მაგრამ აი ეს რაც შეეხება პლანი და ის ნამდვილად ამან გამოაძრინა იქიდან და ჩადო იქ. კარგით, მასეთ კითხვებს დაგისვათ. რამდენი მეზობელია რეპრესირებული ამ დროისთვის? ანუ დაკავებული ან დაჭერილი? ამ დროისთვის რომ გადავთვალოთ, სადღაცას აი 17 15 კაცი ახლა მე ზუსტად ყოველას და იმას რა ქვია დაპატიმრებას და ყოველას იმას ვერ მოესწრებოდი, იმიტომ რომ კარგი, მაშინ ერთ კითხოს დაგისვალ და გაგანთავისუფლებთ. ა რითა თქვენის აზრით გამოწვეული ეს დაპატიმრებები? ეს დაპატიმრებები იმით არის გამოწვეული, რომ თვითონ აქ ამ ადგილზე არ არის პოლიციის განყოფილება. ანუ თუ რამე სადმე შესავსები აქვთ, რომ აი ჭირდებათ დაუშვათ იმისთვის, რომ თავისი საქმეები გახსნილად გამოაცხადონ და გაკეთებულად ჩათვალონ თავიანთი საქმეები, ამისთვის ჭირდებათ ეს მოსახლეობა. იციან რომ აქ ვერავინ ვერ დაიწყებს ჩივილს, ვერავინ ვერ იმას იზავს, ერთადერთი ვინც ჩვენ დაუშვათ ამ ამბავში, ჩავრიეთ მთელი, დაუშვათ მე მთელი სანათესაო აგერ ირაკის ჩემი მეუღლის მეგობრები და მთელი მეზობლები, რომლებმაც ყველამ დამიდასტურა რომ ირაკლი არ არის ნარკომანი, ირაკლი არ არის დაუშვათ სველი ბუნტის თავი, რაღაცა ესეთი ადამიანი არის, ნუ ეს ჩვენ დავწერეთ ეს მისი დახასიათება, ყველამ სათითაოდ სიტყვა შემოგვაწია რომ როგორი არის ირაკლი მაგაზე და მერე მთელმა მეზობლებმა ამაზე ხელი მოგვიწერეს. ეს მის სასამართლოში წარდგენ საბუთებს რომ ის არის ომის ვეტერანი, ის არის სიღარიბის პროგრამაში მყოფი ოჯახის ერთ-ერთი. ხო, ეს გასაგები მაგას ადვოკატი იყოს. ხო, ეს ყველაფერი მის საბუთებს ჩვენ თან დავურთეთ და ის რაც დაუშვათ აქ ხდება, ეს არის განუკითხაობა სრული. იციან რომ აქედან დაუშვათ ახლა არტურას мама ვერ დაიწყებს ჩივილს და არც ამის ფიზიკური საშუალება აქედან რომ იარო დაუშვათ იმ სასამართლოებში, იმ და არც იმის თანხა არის რომ ადვოკატი დაიქირავ და ამიტომ იციან რომ აქ ვერავინ ვერ შეეწინააღმდეგება მაგათ და აკეთებენ იმ თავის საქმეს რაც უკვე წინასწარ იციან სადრაუნდა ჩადონ და სადრაუნდა გააკეთა. ერთი კითხვა კიდევ, პოლიციელების ვინაობა თუ შეგეძლიათ რომ დაასახელოთ, ვინ იყო აი მაგალითად ვინც ამოიღო სახელოდან ეს ასანთის კოლოფები? ეს ეს ის ვინც მოიღო, ეს იყო ქალი ბატონ ნინო მაისურაძე, ეს არის უფროსი ინსპექტორ გამომძიებელია, როგორც ხა შემდეგ გავარკვიე, თავიდან ხა მაგისის არ ვიცოდი. ეს არის გოჩა ნიჟარაძე და მალხაზ პაპუნაშვილი. აი ეს სამი ადამიანი მე სახეზედაც ვიცი და იქ ახლა კიდევ უამრავი ადამიანი იყო, იგივე ის ვაჟა, მისი გვარი არ ვიცი, ვაჟა არის ასეთი. ის იქიდან ვიცი რომ მეორეჯერ იყო ესეთი შემთხვევა კიდე რომ მოუყვები ამ ყველა შემთხვევას და მე თქვენ სად არის მათი განყოფილება განთავსებული? მათი განყოფილება არის თელეთის პოლიციის განყოფილება, სადაც უფროსი იყო მიშა სულუხია, ასე ვიცი. ახლა უკვე მე მგონი რაღაცა გადაადგილება მოხდა და ნუ ეს ვინც მე ნინო მაისურაძე უფროსი ინსპექტორ გამომძიებლად დაინიშნა და დანარჩენები ხა რა იმებზე გადაიყვანეს უკვე ნამდვილად არ ვიცი, იმიტომ რომ მაგაც მადლობთ. მადლობთ. არა. ძენინო. აქ ცხოვრობ. კი, აბსოლუტურად. რამდენი წელია? 4. მოგვიყვებით ახლა. ახლა მოვიდნენ ღამე და ჩვენ სახში ვიყავით მე და ქეთინო ბავშვებს ვაცინებით და წამოდით აი
ამის ძალი მოვიდა რა არტურას ცოლი და წამოვიდო ედიკა უნდა მიყავთო და მივედი ხო და ქეთინამ ჯერ უთხარი რომ არ წავიდეთ მეთქი მოდი ჩვენ არ გვინდა იქ რომ წავიდეთ ხო და მივედი და იქიდან რომ და მივედით მე და ქეთინა და გამომეკიდა დიდი დანით ესაა რა თვალებთან ხო და მოტან შენი წადიო რა აქედან ნინოს შევაგინე ირაკლი რომ დაიჭირეს და რატო შეაგინე ჩემ თანამშრომელს ამაზე დაგიჭერთო ეს იყო და ვсё მომიტიარებდი გასაგები Видимо. Татьяна. Татьяна. Фамилия? Тузов. Сколько времени здесь живете? В Тбилиси? В Кумысе. В Кумысе. В Кумысе 12. 36. В Тбилиси, в Грузии. И что за трагедия, что за проблема у вас возникла? Насчет детей. Первый раз они приехали к Артуру. Вот как Кто они? Сказал. Кто они? Полиция. Это... Телецкая полиция. Когда это произошло? Январь был, да? Первый раз приехали. В январе. Этого года, 2009 года. И напротив, где мой младший сын живет, напротив дом. А он пришел, позвал нас, говорит, полиция приехала. И они не зашли первый раз к нему в дом. Они зашли в дом напротив и начали там обыск. Это кто там напротив живет? Там, знаете, как никто не живет. И одно время жил там Артур, когда дом не купили. Там жил Артур. И под домом нашли, значит, бутылку водки. Бутылку, они сказали, амунали или там что-то. Сало, хлеб и теплую картошку. Сказал, твоя? Говорит, нет, не мое. Снег лежал, картошка была теплая. Ну, они это забрали, забрали Артура на экспертизу. И этот проверили, что это был Кемали, а не Амунавы. В этот вечер, в этот день они Артура отпустили. Полиция отпустила Артура, но предупредили. Он когда пришел вечером, еще встретимся. Когда он к нам пришел домой, он рядом живет, говорит, мы еще встретимся. Проходит полгода, да. Они снова этот пришли. И уже наркотики положили и тротиловая шашка. Или что там, не знаю, квадратная, я в этом не понимаю. И забрали. И когда этот, вот Нино видела, Кетино видела, когда забирали Артура, Эдик на них этот, говорит, у него есть еще чердак, они вот дома только этот, чуть-чуть посмотрели, сначала не нашли, они на выходе уже нашли этот. В кухне, из кухонного шкафа достали шашку и с белья достали... Три коробки, спичечных коробки, там, марихуаны. Эдик начал этот, помогать. Я адвоката и старший сын. И насчет адвоката ходил, и так, и так. А когда в суд был, он им сказал, у него, говорит, может, этот, на чердаке, у него чердак есть и подвал есть. Лежит это, может быть, там Максим и пулеметы или что-то. Почему не проверили? Подожди, говорит, еще с тобой встретимся. Проходит время, 2,5 месяца, 5 числа. Было, 2,5 месяца проходит, они пришли к нам. 8 человек они пришли. Зайти сразу домой они к нам никак не могут. У меня большие собаки. Одна привязана во дворе, вторая на втором этаже. Внизу кавказец, наверху чистая немка. Эти чистопородные собаки никак не могут они зайти. Они заставили этот. Эдика сначала убери собаку, сейчас пристрелим. Полиция сказала, пристрелим. Эдик взял собаку, завел в сарай. Вот, а когда они потом вошли во двор к нам, первая зашла Нино. У нее в руках только папка была. И остальные 7... Эти, полицейских, они не зашли, они ворвались. Это была вот группа захвата.
И этот, наверх не пустили мы, там, потому что и вторая собака, я первая этот, поднялась. И железная калитка есть, я закрыла. И они этот, меня тащили. Если бы полицейские этот не были, они бы выкинули меня оттуда, с лестницы. Потом соседи позовите. Нет, когда они, я первая с лестницы спустилась, я им сказала, документы, обыск должны сделать. Документы, говорят, у вас есть санкции на обыск? Нет, не но, это, Майсурадзе сказала, сейчас нет, потом будет. Еще таким этим, сейчас нет, потом будет. Я говорю, то есть они не представили вам? Ничего. Я говорю, участковый инспектор, должен же быть. Нет, тоже не было. Потом, когда муж спустился, он тоже это сказал. Потом будет. Потом мы пошли, этот, соседей. Никаких соседей они не приняли. Потом этот, Кетино пришла и Нино. Вот эти две женщины пришли, мы позвали их. В дом они их тоже не пустили. Они этот, одни зашли домой. Это, сначала они, знаете, вот когда заходили, я сейчас не помню, небольшого роста полицейский, у него вот так что-то лежало. Это видно было. У нас с балкона свет горит. Ну, 10 часов вечера было. Хорошо не видел, я и так хорошо не вижу. Ну, было там что-то, это видно было. Вот только когда собаку Эдик убрал, вторую так держали, было что-то. Потом мы, когда соседям пришли, зашли домой, и полицейские эти, выбирай любые эти, ну, присутствовать должны. Нино зашла, Майсурадзе, и два полицейских. Мне все равно заходите, мне прятать нечего. Ну, и два там зашли, знаете, что они сделали? Полицейские куртки вот так вот сняли, потрясли. Смотрите, говорит этот, чтобы не сказали, что мы вам что-то положили. Куртки положил на машину, зашли, сделали обыск. Ничего не нашли. В кухонном шкафу у меня вот такой большой ножик лежит. Это мясо я им рублю. Откуда что? Этот нож, говорю, мой нож, подарили этот нож мне. Нож они конфисковали, потом вернули. И термос, маленький такой термос. Говорю, в нем еще остатки кофе есть. Это забрали. Потом, когда мы наверху, на втором этаже дома, ничего не нашли. Когда спустились вниз, этот, и где большая собака привязана, кавказец, там что этот? Эдика спрашивает. Эдик говорит, ничего, собачья это, будка, собака там живет, под лестницей. Они, этот, ну, посмотрели, чердак они у меня посмотрели, внизу посмотрели, даже в туалет заглянули, ничего не нашли. Когда шли обратно, опять спросили, что это? Говорит, собачья это, будка, собака там живет. И этот, они пришли, у них фонари такие были, это прожектор, и начали светить, что там. Эдику говорит, посмотри, что лежит. Эдик говорит, ничего там нету, там собака спит. И это, посмотри. Эдик нагнулся и достал черный пакет оттуда. В пакете лежало два полотенца старых и дверные ручки, две штуки, вот такие круглые, связаны галстуком. Чье это? Твое? Говорит, Эдик сказал, нет, это не наше. А перед этим у нас кочка выводилась. И сейчас яйца плохо несут. Я туда заглядывала. Это было, знаете, часов 7. Яйца нужны были, чтобы цыплят кормить. Там ничего не было. Еще светло было. Не было ничего там. После меня еще со свалки муж пришел, тоже заглядывал. Где-то через час. Еще спросил, ты яйца брала, цыплят, чтобы кормить? Яйцо взяла, не было там ничего. Ну, Эдика забрали. Когда сказали, одевайся, нет. Собирайся, поехали. Муж сразу сказал, за что, говорит, его забираете? Дом, говорит, на меня оформил, мой дом, меня забирайте. И так грубо его это оттолкнули. И ты еще нам пока не нужен. Потом тебе этот.
заберем. На каком языке они сказали? Все говорили по-грузински. Со мной по-русски. Так, и знаете, и так говорили. А вы поняли, что они сказали? Ну, я чуть-чуть понимаю. И знаете, когда еще дома они пришли, они уже лежала там. Потому что, знаете, в доме два шкафа у меня стоят с бельем. И один вещи, и когда они это обыск проверяли, это чья куртка, это чей рубашка, это трусы чей. Это все, все трясли. И несколько раз у меня спросили, ты треули садари? Говорю, в другом шкафу. Все этот перетрясли. Все, дома все проверили. Чердак проверили, проверили. И последнее, что проверили, собачью будку. И вот там это нашли. Забрали Эдика. Забрали как? Машину вот так пихнули его. Как этот. Ни умыться не дали, ничего. Самое главное, они предъявили ордер на ничего. Никакой ордер, ничего. Никакого ордера, ни инспектора, ничего патруль, не было. Патруль звонили. М? Патруль что звонили? Это патруль звонили. Вот к Нино пришли, наш телефон что-то этот. Пришли сюда, патруль звонили, патруль не приехал. И Нино говорит, почему задержались? Говорю, звонили по телефону. И куда, говорит? Говорю, бабушке звонили и патруль. Типа, чихать ей на патруль. Она давно назначена на ваш участок? Ой, знаете, я не знаю. Раньше вот, когда первый раз они в январе приехали, она была уже. А так, три раза я с ней сталкивалась. Спасибо. У вас есть адвокат? Да. Вы обратились уже к адвокату? Да. И показания уже сняли? Да, и она, Нино, приходила, показания сняла. Говорили по-русски. Вот тогда переводчика мне соседка пришла. Я когда говорила, не написали они что видели как заставили собаку убрать. Убери, говорю, сейчас пристрелю. Это, говорю, все в такой форме. И чистый породный кавказец. Вот пойдите снимите. Потому что и жалко было пристрелить. Знали, что дома у нас ничего нету. Тем более младшего сына забрали. И что Эдику надо полотенце старое. Он старый, тряпье какое-то. Хорошо, спасибо, понятно. Садхоров? Кубисистачек. Ранден целия? Укэ рацелия. Угро рацелия, хо? Рама интересепс, ткэни оджахи цэврияры дачарили? Дия. А роди дайчирес? Ори цэлистин дайчирес. Лимонкевидан, тролеби чагуцлес, бавшебис сацолебши, тропебис сацолши. Да, схвагани, чуэн танари дзинебда, схвагани дзинебда, чеми шуэли. Да, ткэсру, ес амиси сахлия, ту шэнари ткэру, ес шэния. Маши, шэн змаз давич эрчэн, уцол шуэлу харда. Амас сори шуэли кавста, маши, намаз давич эрто. И дзулебули, албат татанхвда да моацერა ხელი რომ თავისი იყო მაგრამ თუ თავისი იყო ამდენი ლიმონკა და წყვიები ერთი წელის სასჯელი მოიხადა ერთი წელი იყო და გამოვიდა ერთი თვე არ იყო სახლში და ვიღაცა მეზობელმა დაკარგა ეს ბადეები ღობის სეტკა თუ რა ვიცი რა ქვია და მოვიდნენ და სახლში არ ვიყავი მე, იწვა ლოგინში, ბოდიში და ტრუსიკიანი და ფლოსტებიანი გაიყვანეს და ესე გაიყვანეს ეგრეა დღემდე, წელწადი და ორი თვე აქვს უკვე ბიჯილია 4 წელი მიუსაჯეს. Да, арапери аршегватанине, садарми вакитхе, садарми веди да ჩვენი патрони კაციშვილი არ არის. თქვენ გაასაჩივრეთ. ადვოკატი, მთავრობის ადვოკატი ყავდა. მე მისაშვალება არ მაქვს, რომ ყოველ წელწადა ორ თვეში ერთხელ დაიჭირონ და ორ თვეში ერთხელ 1000 და 1200 დოლარები ვიხადო. არ მაქვს შვილო. საპროცესო გარეგება. საპროცესო გარეგებაზე ადვოკატმა ესე მითხრა, რა მე ჯავჯედა და ეგ გამოუშვაო. შენი შვილი როგორ არის მართალიო? მე 4-ით ზისო და სუ შენი შვილია მართალიო? გასაგებია და ომბუდსმენის ოფისს თუ მიმართეთ? ყველგან წერილებიც მქონდა, პროკურატურაშიც მქონდა განცხადება შეტანილი და რომ მომივიდა პასუხი, ჩვენ აქ არც ფოსტა გვაქვს, არაფერი არ გვაქვს და უნდა მოსულიყო სოფელ კუმიში, ეს არის აჩიკო
Саакашвили. Да и кунда мосулико, если гайго ჩვენი უბნის ინსპექტორმა. Ვინ არის აჭიკო სააკაშვილი? გამგებელია. Им софлисац და ჩვენიც. Да ეს წერილები სულ დახიეს და გადაყარეს. Ორჯერ სამჯერ მომივიდა პასუხი, ჩემამდე არ მოვიდა იქ რა ეწერა. Хеვენ და ყრიან ჩვენამდე არ მოდის არაფერი. გასაგებია, გამგებელი როდეს გახდა აჭიკო სააკაშვილი? Დიდი ხანია, რა ვიცი, 3 წელია, 4 წელი. გასაგებია. А რამდენ წელი მიუსაჯეს თქვენ შულს? ჩემშულს მიუსაჯეს 4 წელი და 2 თვე. Წელწადი და 5 თვეა უკვე რაც ის და ამბობენ რომ ის სახლი სხვა სახლში ქალების სახლიდან გაიტანეს და სხვისი იყო ის ჯართი და ამისი იყო და როცა ლიმონკები ჩადეს მაშინ ამის სახლი იყო და როცა სეთკები მოიპარეს მაინც ამის სახლი იყო? რამდენი სახლი ქონია ბონდოს მალადაც მაგას? გასაგებია და თქო რო ახსენეთ 1000 და 1200 დოლარი გადავიხადე, რაში გადაიხადეთ? Ара, адвокати ро давичиро, шело, хо минда ме пули. Имистан хар мкода, ро ме адвокати амеквана. Да мтавробис адвокати квалда, мара ибрцода из бичи, ძალიან ибрцода, магра марафери гамоуида, адвокати гаранцга иман прокурорма. Сапелациозе ро конда шетанили, гуит утхра, рагинда эхла шен ра медавжеде магис магие, ро? Пасагебу. Кони информацият, რამდენი ადამიანი არის უკვე კომიში დაკავებული? 15. რაც მე ვიცი და მე გასული ვიყავი და ორი ძმები იქი ცხოვრობენ. შეგიძლიათ გვარები და სახელები ჩავამითვალოთ, ვინც გახსოვთ ზეპირად და რომ მოწლებში და როდის იყვნენ დაჭერილები? აი თქვენი შვილიდან დაწყებული. სუპირველი ჩემი შვილია ის. სახელი გვარი? ბონდო ღარიბაშვილი. რამდენი? მე ეძიკა აიყვანეს ეს ტუზოები. როდის მოხდა ტუზოები? ტუზოები 4 წლის წინ დაიჭირეს, გამოვიდა. მე ისევ აიყვანეს. რაღაცა მართულები ვიღაცა მოხსნა, რადგან ახალი გამოსული იყო ეს ბიჭი კიდე დააპატიმრეს, გამოვიდა, ეხლა კიდე მეორეც შეაბრუნეს უკან. თუ რამე შავდება კი? ხო, შემდეგ კი კიდე ვინ დაიჭირეს? კიდე ეს ჟორა გორე ამბარცუმიანი ძმები ეძიკა და ვლადიკა ან რა ქონები არ ვიცი კარგად. შემდეგ აი ვინც გახსოვთ? მერე გია ნოდარი იქით 15 16 გვარი არ ვიცი ეს ყველა შვილი ეს ძალიან დიდი დასახლებაა და მე იქით პირველ კომიში ვცხოვრობ და ესენი აქეთ და დასაგებია. Правда? Э, что? Вчера где-то но хотела зайти. Что там у тебя? Это не ты. А? Ну, где? Ну, хорошо, карги, карги. Отойди, Кива. Вы расскажите. Сидите там и расскажите мне. Держи. Иди сюда. Сидите там и рассказывайте просто. Значит, молчи, Ленда. С дома вышел самый последний. Эдик, старший сын, Кавказ содержал здесь. Чтобы не могли пройти, чтобы не застрелились. Когда я вышел, они на полпути повесили. На балконе у меня собака, чистая немка, привязана. Они побоялись. А это Нино со своими массой на меня нажимала, говорит, пропусти. Я говорю, как пропустить, зачем пришли? Говорит, обыскать ваш дом. Обыскать дом, я говорю, санкции есть прокурора? Нету. Говорит, потом будет. Участков есть? Нету. Отец, говорит, умер. И на младшего сына его не было без участкового. Был прокурор, как она мне объяснила. Я, говорит, следователь, этот прокурор, это замначальника Телецкой полиции. Иди сюда, Ир. Иди сюда.
Я говорю, свидетели есть? Нет, говорит. А время уже Италия, Грузия играли. 10 часов больше. 15 минут 11, когда они приехали. Мы спустились с женой к соседям. Телефон взяли с собой. Иди сюда. Оттуда соседи тоже подняли. И полицию позвонили, патруль позвонили, чтобы как свидетель. Потому что здесь у нас по соседству, раньше юристом работал, он сказал, патруль обязательно вызовите. Когда пришли, они все уже на улице находились. У одного я заметил, эти... Трое поднялись, за ними еще двое, уже на лестнице. И фонарями в глаза светили, чтобы мы ничего не смогли увидеть, как они забросили. А что они туда забросили? Это пакет, целлофановый черный пакет. Ну, как... Раньше выяснилось, потом выяснилось, в этом пакете вот такая ручка была. Вот точно такие. От дверей. Покажите вот сюда. Вот точно такие ручки. Не-не-не, в руку возьмите. А. Ну, может, другие. Да, все, положено. Ну, новые были. Галстуком повязано было. Два полотенца было и от чеснока. Ступка. Ступка. Деревянная. Потом поднялись наверх. Обыск сделали, вот этот ножик, и... Ну, ножик, это нож. Его выкинет. Этот нож и термос. Термос, сэр. Маленький термос комнатный. Они взяли, говорят, это заявление поступило, что это ворованное. Говорят, если не докажем, обратно дадим. После этого вот здесь на трубе калитки они проверяли этот нож. Сталь. Говорят, какая крепкая сталь. Потом, когда соседка поднялась с ребенком, я не знаю, как его фамилия, с полицией, за ней погнался с этим ножом. Говорит, что ты здесь потеряла, уходи отсюда. Чего не говорит? Вообще-то не думала. Опять они забрали, это, пришли, Эдик был без рубашки, в грязных штанах, потом на свалке работаем, еще не успел. Его силой руки скрутили, еще ударили и в сторону машины. Я говорю, кто у вас здесь командует? Кто-то главный должен быть. Говорят, все главные. Посадили, повезли в советскую полицию. На второй день ему дали... 2 месяца предварительно заключение. До этого, как они, я сам тоже проверял, там у меня одна курочка посадила яйца несла. Яички вложила. Не было. Я если что, просто я не знаю фамилия, имя этого полицейского сотрудника, но также я его узнаю и скажу, у кого это лежал пакет. Спасибо. Они, то есть здесь, да, искали только? Наверху, везде они смотрели. Нет, наверху искали. Ну, нашли здесь. Тут бегает.
на риск, на проволоке бегает. И цепь длинная. Понятно. Иди сюда. Потом говорит, убери собаку. Встань, заяц. Убьем. А что это может быть нахуй? Да.